დღეს კიდევ ერთი აქცია გაიმართა, ამჯერად ხელვა ჩავრის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან. შარაბიძეების მოსახლეობამ სოფლის რწმუნებულის თანამდებობიდან გათავისუფლება და მისი ქართული ოცნების აქტივისტით ჩანაცვლება გააპროტესტა. ადგილობრივებს ხელვა ჩავრის მუნიციპალიტეტის გამგებელი შეხვდა და განუმარტა, რომ იგი თვითმმართველობის შესახებ ახალი კოდექსის შესაბამისად მოქმედებდა, რაც სოფლის რწმუნებული შტატის გაუქმებას ითვალისწინებს. მხარეთა პოზიციები ჩვენს რეპორტაჟში. ხმაური ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შარაბიძეების თემის რწმუნებული სამსახურიდან გათავისუფლებას მოჰყვა. სოფლის მცხოვრებლები გამგეობასთან შეიკრიბნენ. რწმუნებულად შალვა ზაქარაძის დანიშნა გააპროტესტეს და თანამდებობაზე მემედ ვერძაძის დაბრუნება მოითხოვეს. მოსახლეობა აცხადებს, რომ რწმუნებული სოფლის მკვიდრი უნდა იყოს და ადგილობრივების პრობლემებს იცნობდეს. გამგებლის ახალ წარმომადგენელს კი ისინი არ იცნობენ და არ ენდობიან. მემედ ვერძაძი, რომ სოფლის სამსახურება მასეთანად არ აპირობნება, ვერც დადგება და არც გვინდა და ვერ გააკეთებს მაგის განაკეთებს გარცეთი ბარეული კაცი. ჩვენ ყავს ჩვენი სოფლის მინი-გამგებელი, ძალიან შეგნებული, ჭკვიანი, ზილობიანი, რომ ადამიანის ყველას გაჭირებას რომ გულთან მიიტანს იმისთანა. მაინტერესებს, რატომ ხსნიან, რა დააშავა, კარგის მეტი ამკაც არაფერი არ გუკეთებია სოფლისა. მთელი სოფელი კმაყოფილი აგერ არის და ნახეთ. ნუ თუ ვერ მოიძებნა ჩვენ სოფელში ისეთი იმენ, რომ ჩვენი სოფელზე ვისაც გული შესკივა, იმას ემუშავა და ეგებდა. ვინა სატეხი და გადმოვიდეს და ყოველ დღე ჩვენთან გამგებელი ყოველთვის მოგვიკითხავ და ყველაფერს გვიკეთებ და ხელვაჩაურის გამგებელი აცხადებს, რომ კანონის თანახმად სტრუქტურული რეორგანიზაცია მიმდინარეობს. ნადიმ ვარშანიძის თქმით, რწმუნებული შტატი გაუქმდა და გამგებლის წარმომადგენელს ერთის ნაცვლად რამდენიმე სოფლის კურატორობა დაევალა. ამასთან აუცილებელია გამგებლის ნდობით აღჭურვილი პირი უმაღლესი განათლების მქონე იყოს. ხელვაჩაურის გამგებელი შარაბიძეების მცხოვრებლებს შეჰპირდა, რომ ადამიანები, რომლებიც სოფლებში ნაყოფიერად მუშაობდნენ, დასაქმდებიან. კანონით მოქმედებთ. არსებობს გამოსავალი, ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ შეიცვალა და მოხდა ლიკვიდაცია თემის ადმინისტრაციული ერთეულის ორგანოს, ასეთი იმის რა ქვია, დასახელება აღარ გვაქვს. გვაქვს ახალი, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, სისტემა, რომელსაც ქვია გამგებლის წარმომადგენელი. გამგებლის წარმომადგენელი დავნიშნეთ 37 ადმინისტრაციულ ერთეულში გამგებლის წარმომადგენელი დაინიშნა. აქედან გამომდინარე, ჩვენ კიდევ მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ ეს ცოტაა და თემს დაჭირდება კიდევ დამატებითი სპეციალისტებით შევსება. ხელვაჩაურის გამგებლის წარმომადგენლად შარაბიძეებსა და მახვილაურში ქართული ოცნების აქტივისტი დაინიშნა. შალვა ზაქარაძე ამბობს, რომ ის სოფლის მკვიდრთა პრობლემებს კარგად იცნობს და მისი წინამორბედის დაწყებულ საქმეებს დაასრულებს. მე ამ სოფლებში დავდიოდი, იყო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობდი, საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობდი, ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობდი, ყავი ზონის ხელმძღვანელი. ასევე სოფლის გაჭირება და სოფლის ისი ძალიან კარგად ი პრობლემები ვიცი და პრობლემებიც ისევ უკვე ხორციელდება და ჩვენი დაწყებული პროგრამებს ჩვენ გავაგრძელებს. თვითმმართველობის შესახებ ახალი კოდექსის შესაბამისად ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში 44 შტატი შემცირდა. 81 სოფლის რწმუნებულიდან თანამდებობა მხოლოდ 37-მა შეინარჩუნა.